სახელობის ჯადოში ბიბლიოთეკა. ბიბლიოთეკის თანამშრომლებსა და მკითხველთა მთელ არმიას. მიმოწოთ ღირსშესანიშნავ თარიღს, სამცხის იუბილეს. უსურვებთ ნაყოფიერ და შემოქმედებით მუშაობას. ეს მთავარ ბიბლიოთეკას, ქალბატონ მარიამ ქოლიძეს. Ძირფასო სტუმრებო, კოლეგებო, მოგესალმებით და გილოცავთ დღევანდელ დღეს. აქ შეკრებილი ყველა ადამიანი მეტნაკლება დაკავშირებულია იმ მოვლენასთან, რასაც გამორჩეულად აღნიშნავთ. დღეს იუბილარია მცხეთის მაღალა მრევლიშვილის სახელობის საბავშვო ბიბლიოთეკა. მას დაარსებიდან 60 წელი შეუსრულდა. მთელი 6 ათეული წლის მანძილზე კულტურის ეს კერა ერთგულად იდგა მცხეთის მუნიციპალიტეტის საზოგადოების ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილის, მომავალი თაობის, ჩვენი ბავშვების, ჩვენი მოსავლი ახალგაზრდობის სამსახურში. აქ ბინადარობს უბადალო სამჯეს, კაშკაში, რომელიც თვალს ჭრის და გამჯეს. Ამ ადგილის მშენებლობის
Ce ne-a să le dat, exact, ce-a înțeles că o să se îndeie de pe oameni, că o să se adamie.